ის გარემოშიც ნება ადამიანი. მე იმდენად მადლიერი ვარ ჩემი ბებია ბაბუების ამ მადლიერების სიტყვებით გადმოცემა არ შეიძლება. ეს არის აი გურული ბებიობა, მე რომ კითხო, ეს არ არის ჩეულებრივი და ნი ბაბუა. ჩეულებრივი პრობლემ არ არის. მე რომ კითხო, ელენე მოდი. აი მართლა გეუბნები ამას, ამის გადმოცემა არ შემიძლია. ბებია და ბაბუები იყვნენ ღეგრძელები, ვისაც ცოცხლები მოყავს და ვისაც არადა მოვიგონოთ იმათი მოწვითავარ ფრენტები ასაცილია და ასაცილია. ჩვენი ახლობელი კარგათი ფრენტთან ერთად, ჩვენი ოჯახები დალოცეს უფალმა და ერთად ვიყოთ დიდხანს, ბედნიერად. კარგათი ფრენტები.